ლაზიერის გამბიტი, ნეტფლიქსის ისტორიაში ყველაზე პოპულარული მინისერიალი, რომელმაც ერთ-ერთ სცენაში ნონა გაფრინდაშვილის სახელის ხსენებით ქართველების განსაკუთრებული ყურადღებას მიიქცია. სერიალი კიდევ უფრო საინტერესო ჩვენთვის მას შემდეგ გახდა, რაც გაირკვა, რომ ქართველ მოჭადრაკესთან დაკავშირებით ფაქტობრივი შეცდომაა დაშვებული. ნონა გაფრინდაშვილის სახელს ნეტფლიქსის ახალი რეკორდსმენი სერიალის ლაზიერის გამბიტის ერთ-ერთ სცენაში ახსენებენ. შოუს მთავარი გმირი მოჭადრაკე ქალი მამრობითი სქესის კონკურენტს ხვდება. კომენტატორი კი ასეთ ტექსტს ამბობს: ამ ინტელექტუალურ თამაში მას სქესი თუ გამოარჩევს, თუმცა ის ერთადერთიც არა. არსებობს ნონა გაფრინდაშვილი, ის ქალთა შორის მსოფლიო ჩემპიონია, თუმცა ის არასდროს შეხვედრია მამაკაც მოთამაშეს. ეს ნონა გაფრინდაშვილის მამაკაც მოჭადრაკეებთან შეხვედრების ამსახველი დოკუმენტური ვიდეო და ფოტომასალაა. ქართველი სპორტსმენი ამბობს, რომ საპირისპირო სქესის მოწინააღმდეგეებთან 1962 წლის შემდეგ საერთაშორისო ტურნირებზე არაერთი ცნობილი პარტია უთამაშია. ის ლაპარაკია ჩემზე. იქ ერთი დიდი შეცდომა დაშვებული, მე კაცებს ახსნებოდი ან ძლიერ კაცებს მაშინ ახსნებოდი. და რომ მე როგორც კი გახდი მსოფლიო ჩემპიონი 60 წელს. ეგრევე უკვე 60-ის ბოლოს უკვე ჰასენში ეს ცნობილი საერთაშორისო ტრადიციული ტურნირი იყო. ეგრევე მიმიწვიეს კაცების ტურნირში. 63 წელს უკვე წავედი ამ ჰასენის ძირითად ტურნირში, სადაც ორ ცნობილ დინოსტად შევხვდი იმ ტურნირში. ქართველი მოჭადრაკე ამბობს, რომ სერიალების მოყვარული არ არის და არც ლაზიერის გამბიტი უნახავს. შოუს შესახებ კომენტარების მოსასმენად არაერთი მსოფლიო მასშტაბით ცნობილი მედია საშუალება დაუკავშირდა, რატომ დაუშვეს ფაქტობრივი შეცდომა შოუს შემქმნელებმა. ნონა გაფრინდაშვილმა არ იცის, ფიქრობს, რომ მთავარია სერიალმა ჭადრაკის მიმართ ინტერესი ახალგაზრდებში გამოიწვია. მე გავიგეროთ, თითქოს გარე კასპაროვმა გაუწია რაღაც კონსულტაცია. ეხლა კონკრეტულად ამ კუთხით თუ გაუწევდა, მაშინ ის ესე შეცდომას ვერ დაუშვებდა, იმიტომ რომ ძალიან პატივს სცემდა ყოველთვის და მშვენივრად იცოდა, როგორ მეთამაშებოდი კაცებს. რატომ მოხდა ეს შეცდომა, არ ვიცი და მე ამას შვიდად შემხედა ძალიან. მე როცა დაინტერესდნენ ჟურნალისტები და მის სიმართლებს, თუ ეს არ შეეფერება კონკრეტულად ჩემს მიმართი, ესე იგი გასორდა უკვე ბევრ ადგილას. სერიალი, რომელიც პრემიერიდან 28 დღეში რეკორდული რაოდენობის 62 მილიონმა მაყურებელმა ნახა, მოჭადრაკე ქალის ფიქციური პერსონაჟის ბეთ ჰარმონის ამბავს გვიყვება. ლაზიერის გამბიტი უოლტერ ტევისის 1983 წლის ბესტსელერის ეკრანიზაციაა, რომელიც 60-იანი წლების პატრიარქალურ რეალობაში სპორტსმენი ქალის წარმატებას ფენომენალური ნიჭის, შრომისმოყვარეობისა და ფსიქოლოგიური პრობლემების პარალელურად ასახავს.